გამარჯობა, მე ვარ ნათია ქარჩილაძე, ვარ მედია გამოცემა მაუწყებლის ჟურნალისტი. 13 მაისს გავიკეთე ვაქცინა Sinopharm. მე ვარ გიორგი არობელიძე, ასევე ინტერნეტ მედია მაუწყებლის ჟურნალისტი და მეც მაისის თვეში ავიცერი Sinopharm-ის ვაქცინა. როცა კორონავირუსის პანდემია დაიწყო, იმ დღის მერეა ველოდები, რომ ვაქცინა გამოჩნდებოდა და მაგის მერე ავაგროვებ სხვადასხვა ინფორმაციას, დადებით ინფორმაციას ვაქცინის შესახებ. პირველივე შესაძლებლობისთანავე გავიკეთე ის ვაქცინა, რომელიც იყო ხელმისაწვდომი. არც ერთი პანდემია, გლობალური პანდემია არ დამარცხებულა ვაქცინაციის პროცესის გარეშე და როდესაც გაჩნდა ხელმისაწვდომი ვაქცინა, არც მიფიქრია, ისე მივიღე გადაწყვეტილება, რომ გამეკეთებინა. 2020 წლის ტურისტული სეზონის შემდეგ ბათუმი განსაკუთრებით ძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდა და რა ვიცი, ყოველი მეორე ადამიანი შეიძლება ითქვას კორონავირუსით იყო დაავადებული, რამაც ძალიან ძიმე შედეგი მოუტანა ამ ქალაქს და არა მარტო ამ ქალაქს, მთელ საქართველოს, ჩვენი სახელმწიფოს და მთლიანი მსოფლიოს მიზანი უნდა იყოს ის, რომ მეტი ვაქცინა იყოს ხელმისაწვდომი, მეტი ადამიანი აიცას, მეტი ადამიანი დავარწმუნოთ იმაში, რომ ვაქცინა არის ყველაზე მნიშვნელოვანი საშუალება, რომ გადავრჩეთ. იმ პოპულისტური გადაწყვეტილების გამო, რომელიც პრემიერმა მიიღო თანამდებობაზე დანიშნვისთანავე და აი ამ გადაწყვეტილებამ რა შედეგებამდეც მიგვიყანა, მხოლოდ ესაა საკმარისი იმისთვის, რომ დადგეს მისი პასუხისგებლობის საკითხი, ადამიანი, რომელიც მოიქცა უპასუხისგებლოდ, რომელმაც საერთოდ გააქრო სახელმწიფოს განცდა. ეს მოვედი ამ მდგომარეობამდე იმის გამო, რომ სახელმწიფო არის გულგილი, სახელმწიფოს არ გაუკეთებია თითქმის არაფერი იმისთვის, რომ ჩვენი მოსახლეობა, რომელსაც ნდობა არა აქვს სახელმწიფოს მიმართ, ნდობა არა აქვს სამედიცინო პერსონალის მიმართ, ეს ნდობა გაეჩინა. ამ ნდობაზე უნდა ეზრუნათ, რა ვიცი, მთელი ორი წელი არ იყო ამისთვის. ჩვენ ვიცით, რომ რა ვიცი, ძალიან დიდი პრობლემაა ბევრი ჩვენი თანამოქალაქისთვის, რა ვიცი, თუნდაც რაიონულ ცენტრამდე მისვლა და მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფომ ეხლა მაინც დაიწყოს ამ ნაბიჯების გადადგმა. რა ვიცი, არსებობს რაღაცა ეს საერთაშორისო გამოცდილება, სადაც რაღაც არსებობს ეს მოძრავი ვაქცინაციის პუნქტები, შეიძლება რაღაც ამ მოდელის გამოყენება და ასე შემდეგ. მედიების საშუალებით მუდმივად მიმდინარეობდა რეიტინგზე დაფუძნებული ინფორმაციის გავრცელება. ამან შეუწყო გარკვეულწილად ხელი, რომ საზოგადოებაში გავრცელებულიყო ანტივაქსერული განწყობები და ეს უნდობლობა, რაც არსებობდა ვაქცინის მიმართ, კიდევ უფრო გამყარებულიყო ადამიანებს, რომლებსაც რა ვიცი, აი ამ რაღაცა თითქმის ორი წლის განმავლობაში არც ერთი დღე არ შეუსვენიათ, მაგალითად ანაზღაურება აქვთ მინიმალურზე მინიმალური, ხო, თქვა უსაუბრობთ იგივე ექთნებზე. ჩვენ გვახსოვს პანდემიამდე სიტუაცია, როცა ამ ადამიანებს 2 და 3 სამსახურში მუშაობა უწევდათ იმის გამო, რომ გადარჩენილიყვნენ. დღესაც იგივე შრომით პირობებში მუშაობენ, ბევრად უფრო მძიმე სამუშაო აქვთ მათ და ამიტომ გონია, რომ თუ სახელმწიფო ვერ აფასებს მათ, ჩვენ უნდა ვახცენებდეთ ამ ადამიანებს. სახელმწიფოს ფაქტობრივად არ გააჩნია სახელმწიფო კლინიკები, სახელმწიფო საავადმყოფოები, რამაც გამოიწვია სრული დეზორგანიზაცია. სახელმწიფოს არ გააჩნდა ზუსტი სურათი, თუ რამდენი საწოლ ფონდი ჰქონდა, რა რესურსებს ფლობდნენ ეს კერძო საავადმყოფოები და ასე შემდეგ. ანუ ერთი მხრივ სახელმწიფომ რაღაცა უნდა აწარმოოს ეს აგრესიული კამპანია, სადაც ახსნის იმ სიკეთეებს, რაც მოაქვს ვაქცინაციის პროცესს და მეორე მხრივ უნდა ებრძოლოს იმ კერებს, საიდანაც მოდის ეს ანტივაქსერული განწყობები. ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვართ, მაგრამ ანუ ახლაც არ არის გვიანი, სახელმწიფო უნდა გამოფხიზდეს და რა ვიცი, კარდაკარიაროს, ყველასთან მივიდეს და უთხრას, თუ რა მნიშვნელობისაა დღეს ვაქცინა.